საქართველოს მასშტაბით 63 ქალაქი ახალი წლის დღეებს უმასპინძლებს. ყველა მუნიციპალიტეტში საშობაო ბაზრობებსა და ღონისძიებებს აწყობენ. ოზურგეთში საზეიმო დაინთო ქალაქის მთავარი ნაძვის ხე. მუსიკალური, თეატრალიზებული და გასართობი პროგრამის შემდეგ ჩატარდა კონცერტი, რომელშიც მონაწილეობა ქართული ესტრადის ვარსკვლავებმა მიიღეს. ღონისძიების ფარგლებში დაჯილდოვდნენ საპატიო ოზურგეთელები. ოზურგეთის მუნიციპალიტეტში დაჯილდოვდნენ საპატიო ოზურგეთელები. მინდა თითოეულ მათგანს მადლობა გადაუხადო ოზურგეთის მუნიციპალიტეტის და ოზურგეთის მუნიციპალიტეტში მცხოვრები ადამიანების წინაშე გამორჩეული ღვაწლისთვის და უსურვო წარმატებები და ბედნიერი მომავალი. წელს გვაქვს ულამაზესი ნაძვის ხე ოზურგეთს და ასევე ეს დღე მნიშვნელოვანი იყო იმით, რომ დღეს გვქონდა მადლიერების გამოხატულება იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც წლების განმავლობაში ოზურგეთს, გურიას და სრულიად საქართველოს ემსახურებიან. გამორჩევით, როდესაც დაგასახელებენ მით უმეტეს ასეთ კუთხეში, როგორიც არის გურია ქალაქში ოზურგეთში, ცოტა უფრო სხვანაირი სიამაყის გრძნობა გეუფლება ადამიანს და ძალიან მეამაყება, რომ ეს ამბავი მოხდა. ჩვენი მთავარი მასასჯდომებელი არის ის სიტყვა, რომელიც მოდის მაყურებლიდან, ასე რომ თითოეულ მათგანს უზარმაზარი მადლობა მინდა გადავუხადო და ყველას გილოცავთ კიდევ ერთხელ დამდეგ 2025 წელს.